11 გარდაცვლილი, 980 ინფიცირებული და 877 გამოჯამრთელებული. ასეთია კორონავირუსის განახლებული სტატისტიკა. ბოლო 24 საათში საეჭვო სიმპტომების გამო COVID-19-ზე 30000-ზე მეტი ადამიანი გაიტესტა. კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღიური მაჩვენებელი 3.2% შეადგენს. Ახალი შემთხვევების უმეტესობა ისევ დედაქალაქში ფიქსირდება. მეორე ადგილზე იმერეთი, მესამეზე კი კახეთია. ბოლო მონაცემებით ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა ქვეყანაში 9081-ია, რომელთაგან 601 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. რაც შეეხება ათწილთა სტატისტიკას, გასულ დღეღამეში 3000-ზე მეტი ადამიანი აიცრა. ჯამურად ჩატარდა 265290 აცრა, ხოლო სრულად ვაქცინირებული 103170 ადამიანია.